კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ზესტაფონში გოგი ქავთარაძე უშანგიჩხეიძის სახელობის სახელმწიფო თეატრში ამომრჩეულებს შეხვდა. მასთან ერთად შეხვედრას ესწრებოდნენ თეატრისა და კინოს მოღვაწეები, სპორტსმენები და სხვა ცნობილი პოლიტიკური სახეები. ისინი შეკრებილ საზოგადოებას დაწრულებით ესაუბრნენ გოგი ქავთარაძეზე, როგორც დეპუტატობის კანდიდატზე, მის კანონით ცხოვრების გზასა და ბოლოდროინდელ პოლიტიკურ აქტიურობაზე. გოგი ქავთარაძე და მისი თანამოაზრეები ზესტაფონ ელექტორატს კოალიცია ქართული ოცნების საპროგრამო დეტალებზეც ესაუბრნენ. გოგი ქავთარაძის შეხვედრა ზესტაფონ ელექტორატთან დაახლოებით 2 საათი გრძელდებოდა. ერთი დღე რჩება პედაგოგთა სასერტიფიკაციო და საერთო სამაგისტრო გამოცდების შედეგების აპელაციების დასრულებამდე. საგანმანათლებლო რესურს ცენტრში ამ დროისათვის 70 პედაგოგის მიერ შეტანილი განაცხადია მიღებული შეფასების შეცვლის მოთხოვნით. განაცხადება უნდა შევიტანო უნარების ტესტების გამოცდების უბრალოდ. იმედი მაქვს, რომ მომემატება. რამდენი ქულა დაგაკლდათ? 2 ქულა. 41 ქულა მქონდა. 700-მდე მოქმედი პედაგოგი გადიოდა გამოცდაზე. შედეგები ძალიან კარგი გვაქვს და მაღალი. ჩვენ რაიონში იყოს 72 სერტიფიცირებული პედაგოგი, მაგრამ წლევანდელი გამოცდების შედეგებით მათი რაოდენობა ვფიქრობ, რომ გასამაგდება თუ მეტი არა. საქმე იმაში არის, რომ რამდენიმე პედაგოგს ერთი ორი ქულა დააკლდა ბარიერის გადალოხვამდე. ბარიერი საკმაოდ მაღალია მასწავლებელთათვის, 60% პლუს 1 მაქსიმალური ქულებიდან. აი ეს თუ იქნა გადალახული, მაშინ ეთვლება მასწავლებელს გამოცდა ჩაბარებულად, ეს საკმაოდ მაღალია. ნებისმიერი ტესტური დავალების შეფასების გასაჩივრება მასწავლებლებს მხოლოდ დღის ბოლომდე შეუძლიათ. 14 აგვისტოს აპელაციების შეტანის ვადა იწურება. კონკურსანტების ნაცვლად საპრეტენზიო განაცხადების შეტანა შეუძლია პირს, რომელსაც სათანადო წესით დამოწმებული მინდობილება ექნება. ერთი გამოცდის შედეგის გასაჩივრების საფასური 50 ლარია. იმ აპლიკანტებს, რომლებსაც აპელაციის შედეგად შეფასება შეეცვლებათ, გადახდილი თანხა უკანობრუნდებათ. ამისათვის კი მათ განაცხადებით უნდა მიმართონ გამოცდების ეროვნულ ცენტრს საბოლოო შედეგების გამოცხადებიდან 1 თვის განმავლობაში. რაც შეეხება აბიტურიენტთა აპელაციებს, შესაბამისი განაცხადების შეტანა რამდენიმე დღის წინ დასრულდა. რესურს ცენტრებს ტესტური დავალების შეფასების საჩივრით 35-მა აბიტურიენტებმა მიმართა. აპელაციებზე პასუხებს ისინი ერთიანი ეროვნული გამოცდების საბოლოო შედეგების გამოქვეყნებამდე რამდენიმე დღით ადრე მიიღებენ. შეფასების შეცვლის შემთხვევაში თანხის უკან დაბრუნების შანსი მათაც აქვთ. ქვეყნის ჩემპიონმა სეზონი გამარჯვებით დაიწყო. საფეხბურთო კლუბმა ზესტაფონმა საქართველოს 24 ეროვნული ჩემპიონატის სასტარტო შეხვედრაში დავით აბაშიძის სახელობის სტადიონზე მარტვილი საფეხბურთო კლუბ მერანს უმასპინძლა და სეზონში პირველი გამარჯვებაც იზეიმა. მატჩის დაწყებამდე გუნდების კაპიტნებმა თორნიკე აფციაურმა და ვალერი იობაშვილმა ეროვნული ჰიმნის ჰანგების თანხლებით საქართველოს სახელმწიფო დროშა აღმართეს. თავად შეხვედრა იმის მიუხედავად, რომ მასპინძლებს ძირითადი შემადგენლობის ერთბაშად რამდენიმე ფეხბურთელი სხვადასხვა მიზეზის გამო აკლდათ, პირველივე წუთებიდან ზესტაფონელთა ტერიტორიული და სათამაშო უპირატესობით წარიმართა. გოლის გატანასთან ახლოს იყვნენ დავით მუჯირი, ოთარ კვერნაძე და თორნიკე გორგიაშვილი, თუმცა ხელსაყრელი მომენტების გამოყენება ვერცერთმა მათგანმა ვერ შეძლო. 26-ე წუთზე კი ზესტაფონმა გოლი საკუთარ კარში მიიღო. მარტვილელთა ერთ-ერთი იშვიათი კონტრშეტევა გოლით ზესტაფონიდან მერანში გადასულმა საბალომიამ დააგვირგვინა და ტაიმით სტუმართა მინიმალური გამარჯვებით დასრულდა. მეორე სადებიუტო ნაწილი პირველის მსგავსი სცენარით წარიმართა. მარგველები მომენტს მომენტს ეკვლინდნენ მარტვილელთა კართან და ამ მომენტებს გასაოცარი სტაბილურობით ანიავებდნენ. თუმცა 68 წუთზე ზესტაფონებმა ანგარიშის გათანაბრება მაინც მოახერხეს. მასპინძელთა მრავალსვლიანი კომბინაცია ზუსტი დარტყმით თორნიკე გორგიაშვილმა დაასრულა. ანგარიშის გათანაბრებიდან 6 წუთში კი წინ უკვე მასპინძლები გავიდნენ. გააზრებული მრავალფაზიანი იერიში შედეგად დასაწყებ პოზიციაზე თორნიკე აფციაური აღმოჩნდა და გოლიც გაიტანა. 81-ე წუთზე კი მატჩ ლოგიკური წერტილი იმერული გუნდის გერმანელმა ახალწეულმა პატრიკ მილხრაუმა ულამაზესი შეუჩერებელი დარტყმით დაუსვა. ზესტაფონელებმა 3-1 მოიგეს და სატურნირო ცხრილში პირველი 3 ქულა ჩაიწერეს. მომდევნო შეხვედრა 18 აგვისტოს ისევ დავით აბაშიძის სტადიონზე გამართება. ზესტაფონი რუსთავის მეტალურგის მასპინძელი იქნება.